მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე და ძალიან ისეთ უჩვეულო სიტუაციაში ვხვდებით ერთმანეთს. მე ვიმყოფები სრულიად ბუნების წიაღში და სუფთა ჰაერი, სიმშვიდე, სიწყნარე. ესე იგი, თქვენთვის გაიშლება ოშოძენ ტარო ასეთ თემაზე. Ra adamiania is, ra unda tkvenkan, misi chanapikri, misi gza, misi interesi, misi mentaliteti, randomnat tkvenia es pirovneba, samvaros rogor mosols es urtiertoba, rogori energetikit shemovida tkven tskhovrebashi da ase da ase shemdeg. Girs tu ara urtiertobashi darchena, tu gasola. Ai eso. Ai amaze visaobrat chven. Როგორ ხედავთ თქვენ ეხლა? როგორ ხედავთ თქვენ ეხლა ვნახოთ აბა ოშოძენ ტარო. როგორ ხედავთ თქვენ ეხლა? ო, თქვენ როგორ გიხარიათ მასთან ოფნა? ბედნიერი ხართ? ამ ეტაპზე ნამდვილად ბედნიერი ხართ. შეიძლება ითქვას, რომ თქვენზე ბედნიერი ადამიანი ალბათ მეორე არ გონიათ დედამიწაზე, იმდენად ბედნიერად გრძნობთ თავს. მშვენიერი, ძალიან კარგი. Modit vnachot aba es pirovneba rogor chams misi grznobebi tkvens mimart misi grznobebi tkvens mimart es aris situatsia rotsa nakhet harmoniuli urtiertoba namdvilat harmoniul urtiertobaze gok saubari chven ai aravitari negativi aravitari tsudi ambavi armoniuli urtiertoba. Oșoșoși am etapse ese chans. Vnachot misi grznobebi tkvens mimart. Ძალიან გავრცელებულ შეკითხვებს ვსაუბრობ, რომელიც აინტერესებს ხალხს. Misi grznobebi tkvens mimart. Ეს ადამიანი ისევე როგორც თქვენ, ბედნიერად გრძნობს თავს ამ ურთიერთობაში, ძალიან ბედნიერად გრძნობს თავს და ისეთ რა არის, არ უნდა რომ დასრულდეს ეს ურთიერთობა, უნდა რომ სული იყოს ამ ურთიერთობაში, გესმით? როგორი ბედნიერი წყვილი ხართ. წყალქვეშა დინებები. ეხლა რატო ვახსენე წყალქვეშა დინებები? როცა ბედნიერად გრძნობს ადამიანი თავს, სამწუხაროდ ესია სამყაროში მოწყობილი. Შეიძლება გამოჩნდნენ მოშურნე ადამიანები, წყალქვეშა დინებები, ხელის შემშრელი ფაქტორები და ასე და ასე შემდეგ. ვნახოთ აბა. Ვნახოთ წყალქვეშა დინებები როგორ ჩანს ამ ფონზე, რაც უნდა გაითვალისწინოთ, რა თქმა უნდა, მომავალში. Ვნახოთ. ეს გრძნობა არის თქვენი გამოცდა. Თქვენ უნდა გაუფრთხილდეთ ამ ურთიერთობას, ამ დიდ გრძნობას. Თქვენზეა დამოკიდებული ორივეზე, თქვენზე და თქვენს პარტნიორზე, როგორ გაუფრთხილდებით და როგორ გაგრძელდება ეს თქვენი ურთიერთობა. Არის დიდი შანსი, რომ თქვენ შეძლოთ ამ ურთიერთობის, ასე ვთქვათ, შენარჩუნება და ერთად ყოფნა. არის დიდი შანსი. Მე ამბოხე, აქ ამოვიდა მე ამბოხე ადამიანი. Არ ვიცი, ეს მესამე პირი გამოჩნდა, მესამე პირი, რომელიც რაღაცნაირად აპროტესტებს ამ ურთიერთობას. Არის მესამე პირი? Მე ახლა არ ვიცი, მე თქვენი არ მესმის, ეს არის საჯარო გაშლა. Აი პერსონალურად რომ ყოფილიყო ეს გაშლა და თქვენ რომ ყოფილიყავთ შემკითხველი, ხო? Მე შეგეკითხებოდით, ეს მესამე პირი ვინ არის? მესამე პირი მამაკაცის სახით. მამაკაცი, რომელიც აპროტესტებს ამ ურთიერთობას და ხელს უშლის. Შეიძლება ითქვას, აქამდე ჩუმად იყო. ჩუმად იყო, მაგრამ დადგა მომენტი, როცა ხმას ამოიღებს. ნახოთ აბა რა მოდის ამ მამაკაცის მხრიდან. რა მოდის? ცვლილებები. აი ეს პიროვნება გააქტიურდება და რაღაცა ცვლილებებს შემოიტანს თქვენს ურთიერთობაში. ცვლილებები. აბა ვნახოთ ახლა, ეს არის მეორე მხრივ ბორბალი. ეს ისმაკის ბორბალი კი არა და რა ქვია იმას? ფორტუნა, ფორტუნა, ბედის ბორბალი. Bedis borbali sait datrialdeba, aba vnakhot ertit kventvis, tken saketildgeut, tu tken sazinaqdegut vnakhot. Ai ak chans esiti situatsia, ikneba namdvilat rqevebi tkens urtiertobashi, magram esit rar sadas didi grznoba, veravin ver shetsulis veraphers, kho?
veron ver gătuit aust fens urtier tobas. Ubralot ikneba aia seti aghilvebebi, aseti nerviuloba. Tkveni sruli bednerebistvis aris saciro. Nu ragaț ești puzzle, ești manevri, ești ragaț sagitri, unde mogvartes. Da, aseti nairat. Băuhot polo aiam ragaț gauge probas. Până hot es gauge probă, gauge probă. Modis ai ampirul nebidan, nahet, ai ampirul nebidan, modis romelic. Locuț mi-a bohis, e ceas, e o ciuma, ciuma de voda, e reușit amoi rohma. Amoi rohma ga, protestai surtier tovarat, om, ristvis, apa vna cu ampirul nebas, racat nu paps, amuhir tovis, nu mă vna cu dotim. Ampirul nebas, rara, saus, interesi. Ampirul nebas, uars. Tvem calbatonul, tu mi-ai gurat de fapt, tu tvem hartis calbatonul, romit aiam urtier tobașia. Tvem nu ar fi tam pironul ăsta, arunda tveni datmoba. Hai. Tveni datmoba arunda. Tvem tan petinierat i-o, roța i-o. Da unda i-se izbetiniere va magram. Magram gamova. Esa Damian în ahetra politica smimar tavs, ela nairat. Შეიძლება დათფეს კიდევაც, შეიძლება რაღაცნაირად დიპლომატიურად შემოგიწურეთ და გითხრათ რომ მე შენკენ ვარ, დამიჯერე. Მე შენთვის სიკეთე მინდა, შენთვის ბედნიერება მინდა, ნუ გადიხარ ჩემგან, იყავი ჩემთან, გესმით? Მაგრამ არ დაუჯეროთ. Ეს არის შენი ღბული ადამიანი, რომელიც მხოლოდ თავის რაღაცა სიკეთეზე ფიქრობს. Ერთგვარი პოლიტიკას ატარებს თქვენთან მიმართებაში, ეშმაკო პოლიტიკას. Nahot am drost kveni poziția, multier tu basta na kavši, rebut kveni poziția, nahot. Kveni poziția. Șeile bait kosrom, akam de kven gedzinat. Da, ehla ukwe, veram nu gar mogat kwet. Ehla kven ukwe, hedal tsvana era sam pa osvat valze. Kven ukwe, kven ukwe, bednire pa nahet ukwe. Kven s partner tam na kavši, rebut vizahe. Kven i bednire pa monahet, da, arab ireb, am bednire pa. Am bednir baze uarit pat. Arabirat. Socialul tău dar arabirat. Vna hot eba rogor gagzil de bai surtir tu bai cemuk argo vna hot. Nahet rogori. Zalen este tipi krebi gitri alept tavși. Zalen uar opi tipi krebi rai kneba rogori kneba. Vai mi ardav jorde de ertmanis da. Ise vimasan ardav vrunde da. Nu ragaț net arabi nașe gușalos heli. Ai su ragaț este tipi krebi gitri alept tavși. Cărgi ikneboda rom mimartot an lotsvebs an meditatsias rom damfvidet datsqnardet gatsumarzordet. Ramdenadats chveni fikrebit vizitavt rats movlenebs tskhovrebashi. Gesmit, chveni fikrebit vizitavt. Uarqopiti fikrebit vizitavt uarqopit movlenebs. Ganeqvet pozitivurat u qelaperi ikneba kargat utkharit sakutar tavs. Vnakhot tkveni partneri ramdenadats aratars am urtiertobaji, ramdenat aqs mas aris sorvili rom igos tkvens gvertit. Tu misi gznoba aris mqari, mashin araperi ar moereva tkvens urtiertobas, es unda gaxsoldet. Vnakhot tkveni partneris gznobebi. Tkveni partneris gznob, tkveni partneri darzmunebulia tavis tavshi. Darzmunebulia tavis tavshi, ki batono, magram. Ak chans eseti situatsia, titkos tkveni partneris mqarisats chans mesame pirik, ibatono, chans, magram tkveni partneri ar aris iseti rom tkven gighalatot. Ar. Ak chans darzmunebulia es adamiani tavis gznobashi, ibatono, da nakhet darzmunebulia imashi rom am problemasats gadalakhavs, ramdenadats michveulia es adamiani zalyan problemuri tskhovrebit utskhovria. Da, ehlac, dar zmune bulerum gada la haus am problemas. Didit armadept. Tavis mizans mi-a fost să dăm. N-a hot erti kven momaval și rugur ceanhart. Kven momaval și rugur ceanhart. Alor n-a hot erti. Kven ați nobirept am situația, sram de gumare obașit hart. Da, scoate și orice acțiuni de bat. Hmis am o grebarum, kven da, iți fac kveni tavi. Tkveni tavi, tkveni tskhovreba, tkveni bednierebi, tkveni zulebuli gaxdebit, rom daitsvat tkveni bednierebi.
Oșoțentaro, rogor credast, kvens parveluba sa parudan nahot, kvens parveluba sa parudan rogor credast. Arsul se nuha ceapauge bolinahet, tveni picrebim, holuț arsul și el, arsul și trialeps, tveni picrebim. Camuditan arsulidan, rat om, imit omrom, țingadat gat, navigevit, țin, omavlisken, petnirivisken. Hongasos. Cum găsesc rom? Ce zile am putut buni? Ce niți scăure pa? Ce nivel? Ce niți scăure? Bine, regizorul pe care s-a trăit tezisi. Ha, şem dek are și am avut chiar o ardami spuse că tva. Ese iti. Rogor moșon sam aros aș pela pere răzcte băt pensiir buluf. Ha, fădeșt alpeja bine bebi dașe şem dek pensiir buluf. Rogor credea să-mi pară aia în situația asta, pe însă cu domnul meu. Aia se credea, și se visea mă uită. Vera goli politica, românsați atareb sunt ața birou, nu pot mai să-mi mărt. Aia se arda gaveți, desgah s-o de tău altuiz. Birou nu vă romeți, ați de bai să când ca da bire, nu ragați da bire pe bit. Așa ați de, tore, isev im zombul mă rog, asta o vreau de bit. Eu am născut tăi nebis opat, tăi nebis oparom arda obunde pisevim, zil situația s-a născut tăi nebis opam, tăi nebis opar născut, s-a tăricos tăi nebis opadat, tăi gânz obari, zilele sete daglili, tărsul și tărsul i-a gărgindat, s-a stigat Gindat ai am drumarogaši opna, ditkhans, ditkhans, ditkhans. Odit ehla, tkven am situaciaši rom im opebit. Tan gebrdzvit es vigatsa pirovneba, orsakhovani pirovneba nigbit. Da tan geuneba tru damiqundit da mi amas gavaketeb, imas gavaketeb, betnieris gamqopeb da ase shemdeg. Tkveni partneri ras shveba vnakhot. Tkveni partneri rogor gitsavt tkven vnakhot. Tkveni partneri ori ar gamanmobitan. Tkveni partneri chans asetnairat vnakhet. Isibrazes, ca să ne arăt, Sibrazes vermalas, nu meti ragzac, sugurs malas, isemalas, aia se ne arăt, chakshoba, chakshoba cu amargans, sanam, nu, alanera cei ca au stas, rom argamuam și omul stau și Sibrazitori și el balgat, helitski agmartos ampirov ne paze, fens gama. Abam nahot erti randinat dazgveuli khart tken didi usiamovnebisgan nahot gatsnobiereba tsnobiereba me mgoni tken gatsnobierebt ki batono am situatsias rats khteba da tken ar damdabldebit ai am pirovnebis donese upro sfanerat sheileba ai ak ragatsa mokceba da tkveni ertat qopna nahot aba tken da gaaseriozulo tkveni urtietoba Ești mi-a interesat, pensa da ai am orsahovan pirovne bașoris, radamuk ide buleba, am asigurat hagin. Pensa da orsahovan pirovne bașoris, radamuk ide buleba. Nahot. Pesare tkveni qopili. Shelba tkveni qopili. Avarele megobari, mama gatsi, antveni opili meugle, ragați aceti, imitoro aia pen gagal și rept, gider, unii se ajută și uiliți, imitoro aia samovita, na copiere vis argani, adamieni romeți mutmine vași țhorobtați levis manzilze, calbatonu. Randina tare perspectiva, rând când dau brunde, disel când smeu gres nahot. Randina tare perspectiva. Compromisi, avat un pas a compromisi țavi, da. Arăt se gos. Și el vor când dau brunde, ne da. Nahet. Și el va abat eu, tu ton. Era pe sverget, uite, abam nahot, e de vetit și echit pot ausat. Tveni partneri, tveni irlandeli, s-a se parul partneri, rogul dact, mopt, tven. Nu a fost etic, rogor dat fost pen, ubuțol de la tractul, tot ce a fost.
აგორ დავთვალოთ ერთი თქვენ. აბანახეთ. ვერ დავთვალოთ, არა და არა. არ დავთვალოთ ჩემო კარგო და ისეთ რა არის, მოდით. აქ გავჩერდეთ ჩვენ, დანარჩენი უკვე თქვენ უნდა ნახოთ რა იქნება, როგორ იქნება ეს იყო საჯარო გაშლა თქვენთვის. როგორ დაინახა ოშოძემ და რომ ეს თქვენი ურთიერთობა, თქვენი დიდი სიყვარული, აგრეთვე მესამე პირი, რომელიც რაღაცნაირად თითქოს იღებს ხმას და უნდა თქვენი დაბრუნება უკან ოჯახში, თუ არ ვიცი რაღაც ისეთი სიტუაცია, მე მგონი უფრო ოჯახში, იმიტომ რომ აქ ამოყვებით როგორც ნაყოფიერების, აი ეს დედაქალი ამოყვებით როგორც აი ესეთი ბავშვების დედა. მოკლედ ესეთი სიტუაცია, ცხოვრება რთულია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში საინტერესო. აი ესე შემოკარგებო, დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად, დანარჩენი უკვე თქვენიცით, როგორ გაგრძელდება ეს ამბავი. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ, თითოეული თქვენი ლაიქი უმნიშვნელოვანესია, მოწონება. თითოეული თქვენი მოწონება ძალიან დიდ მოტივაციას მატებს, რომ ყოველდღიურად პარკში ვიქნები, სახლში ვიქნები, თუ სადაც ვიქნები, ყველგან აი ესე გავშალო, დარო და გესაუბროთ ამ უხილავ აუდიტორიას, რომელიც არის ძალიან დიდი. ეს ვიდეო შეიძლება მოიაროს ძალიან, ამ ვიდეოს შეიძლება მოიაროს ძალიან ბევრი ადამიანი. ჩვენი არხი უკვე გამოწერილი აქვს 14000 ადამიანს, წარმოგიდგენიათ. დიდი მადლობა ჩემო კარგებო, დიდი მადლობა ყველასთვის, აი ამ თანატკომისთვის, ამ მეგობრობისთვის, რომ მომყვებით აქამდე ერთგულად, დიდი მადლობა. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს გაშლას, შეგიძლიათ დამირეკოთ, რა თქმა უნდა, თუ მოგესურვებათ ჩემთან გასაუბრება ტაროსთან დაკავშირებით. 599-777-343, ვიმეორებ 599-777-343. გავისაუბროთ თქვენზე, რა ხდება, ნახოთ, შევეკითხოთ ტაროს. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში შეგიძლიათ დამირეკოთ. მოკლედ, გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, კარგად ყოფნას და ღვთისმშეწონა კონდეთ. მომავალ შეხვედრამდე.